მოგესალმებით ყველას. უბრუნდებით ჩვენ ტრადიციულ ლაივებს. ეხლა შემოგვიერთება ხალხი როგორც ყოველთვის და შემდეგ დავიწყებთ ლაპარაკს. მაგრამ რაღაც კითხვები წინასწარ გავამიგზავნეთ. და თქვენ იცით რომ ამ კითხვებზეც შევეცდები გავცე პასუხი. მაგრამ მანამ სანამ კითხვებს გავცემდი პასუხს, მე მინდა ვთქვა, რომ დღეს გაუჩინარებიდან 2 კვირის თავზე გამოჩნდა სალომე ზურაბიშვილი და ჩვენ მოველოდით, რომ ის ილაპარაკებდა მას, რომ მიცემდა ყველა იმ ბრალდების კვალდაკვალ, რაც ბოლო დღეებში მის მიმართ გაისმა. ამორჩევას დაპირებას, რომ ის განუხრელად დაიცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არ დაუშვებდა ქართველი სამხედროების გასამართლებას საერთაშორისო ტრიბუნალის მიერ, დაიცავდა ქართულ სამხედროებს ჰააგის სასამართლოში და ამის სანაცვლოდ რა თქვა მან თქვა, რომ თურმე მას დასდევენ მოსაკლავად სამხედროები, თურმე მას უპირებენ შუბლის გახვრეტას და ასე შემდეგ. ნუ ეხლა მოდი ამ მუქარებს რო თავი დავანებოთ, ეხლა Facebook-ზე გამოვგზავნოთ, თუ მუქარები და სუსტი ნერვები აქვს. პარლამენტის თავმჯდომარე იძახის, რომ თავში ჩაგვარტყავს და თავში უნდა გვირტყას. დღეს იქ ის ქალი რო არის პატრიოტთა ალიანსის ინაშვილი საოცრებებს იძახოდა, რომ დედებს და მამებს მოგვიკითხავს თურმე ყველას ნაციონალებს. და კონკრეტული თავდასხმები იყო ახალქალაქში, კონკრეტული თავდასხმები იყო კასპში, უამრავი ადამიანია დასახიჩრებული ნაცემი. ამაზე არაფერზე რეაგირება არავის არ აქვს და თურმე სალომე ზურაბიშვილს ვიღაცამ ჩაუფუჩნა, ყურში გამოუგზავრა ეხლა. რა თქმა უნდა, ესეც უნდა გამოძიებული იქნას. სუსი მაგათ ხელშია და თუ ვინმე მართლა პროვოკატორობს და მართლა რეალურად ემუქრება ეს ადამიანები უნდა აღმოჩენილი იყოს და ოპერატიულად აღმოაჩენენ. მე ეჭვმაქვს, რომ ისეთსაც აღმოაჩენენ, რომელიც არ ემუქრებიან, მაგრამ მაინც არიან, მაგრამ ესეა. მაგრამ მე მინდა მოგიყვეთ, რა ხდება საერთოდ ამ ჰააგის სასამართლოში. მე მინდა ის იცოდეთ, იმიტომ რომ ეს ჩაიკარგა. რა შეასაქმე? ჩვენ ვართ რომის სტატუტის წევრები, საერთაშორისო სასამართლო სტატუტის წევრები. ეს ამ სტატუტის რატიფიკაცია მოხდა, როდესაც სალომე ზურაბიშვილი იყო საგარეო საქმეთა მინისტრი, მისი დაჟინებული მოთხოვნით, მე ეს კარგად მახსოვს 2004-ში. და ჩვენ ვარ ამ სტატუტის თანახმად, როდესაც მოხდა ომი, სასამართლო ჯგუფები რამდენჯერმე ჩამოვიდა, წინასწარ გამოსაკვლევად არის თუ არა გამოსაძიებელი რამე. ჩვენ სრულად გახსნილები ვართ ამ სასამართლოსთან, ჩვენ ყველაფერი ვაჩვენეთ და ნუ სასამართლოს წარმომადგენელმა გვითხრეს მაშინ, რომ თუ ქვეყანა თავის გამოძიებას ატარებს, ისინი ელოდებიან როგორც წესი ქვეყნის გამოძიების შედეგებს, არის კონკრეტული მოთეთებები, ჩვენ ქვეყანა იძიებს და ამ ქვეყნის გამოძიების მიხედვით შემდეგ ჰააგა მიიღებს გადაწყვეტილებას, წაიღებს თუ არა საქმეს თავისთან. სანამ იყო ჩვენი მთავრობა, ჩვენ ვიძიებდით, სერიოზულად ვიძიებდით, ჩვენ ვსვავდით კითხვებს. ეს იყო შიდა სამართლებრივი პროცედურა, შემოწმების, გადამოწმების, მართლაც ხო არ იქნა ჩადენილი სამხედრო დანაშაულები და ჩვენ ვიცით, რომ სამხედრო დანაშაულები იქნა ჩადენილი საქართველოს წინააღმდეგ, ჩვენ ვიძიებით, რა თქმა უნდა, რომ აქეთ ხარებაც ხო არ ჩაიდირა რამე დანაშაული და ყველაფერი მიდიოდა კარგად. იმ გაგებით, რომ პროცედურულად სწორად. მოვიდნენ თუ არა ესენი? თია წულუკიანმა. მე ეჭვმაქვს, რომ ივანიშვილის დავალებით მოახდინა ხელოვნური აბორტი პრაქტიკულად ამ სამართლებრივ პროცესში. მან შეწყვიტა გამოძიება ქართული. თქვა რომ საქართველოს მეც ვეღარ გამოიძიებს, რითაც პრაქტიკულად აიძულა საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო წაეღო ეს საქმე თავისთან. ქართულმა მხარემ მოახდინა პროვოცირება საქმის წაღების ჰააგაში. ეს არ იყო შემთხვევითი რამე. მე კარგად მახსოვს, მედვედევი ამბობდა 2008-9-ში თუ 9-ში მახსოვს, რომ სულ ცოტა დრო დაგვრჩილდება წლები, მაგრამ შემდეგ საერთაშორისო სასამართლო აუცილებლად გაასამართლებს ქართველებს. ამავე დროს დაახლოებით, როცა წულუკიანი აიძულებს, წულუკიანის მიერ პროვოცირებულია, რომ საერთაშორისო სისხლის სამართლის ტრიბუნალმა დაიწყოს ქართველი სამხედროების ამბების გამოძიება, რუსეთი გადის რომის სტატუტიდან და სასამართლოს შეუთვალა. სანამ ქართველებს არ დააპატიმრებთ, ჩვენ უკან არ ბრუნდებით. რა თქმა უნდა, რუსეთის ყოფნა სასამართლოს უნდა,
და სასამართლო კიდევ ხელს ქართველი სამხედროების გამოძიებას. ამავე დროს ეხლა ჩამოვიდა საგამოძიებო ჯგუფი წინასწარ უტარებენ ჩემი ინფორმაციის ინსტრუქტორს ყველა ქართულ სამხედროს სუსის წარმომადგენლები და ერთ-ერთი წარმომადგენელი გენშტაბის რომლის კავშირებზე რუსეთთან ჩვენ ადრეს ჰქონდა ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ასე ვიცით და ასეთი ინფორმაცია იყო როდესაც მე ვსახურობდი და მე ვიყავი პრეზიდენტი და უტარებენ ინსტრუქტორს რაც ჩვენ ვიცით თუ როგორ უნდა გაცენ კითხვებს პასუხი. კითხვებს ევენ პასუხს ისე რომ რაღაც ნაწილი მაინც რომ საქართველოს იქნას დადანაშაულებული. ერთ სიტყვით ეს პროცესი კიდე გაგრძელდება რამდენიმე თვე და შემდეგ თუ ესე გაგრძელდა არის ალბათობა რომ საქართველოს ბევრი ქართველი სამხედრო ოფიცერი ჩვენი გმირები ვინც დაიცვეს საქართველოს აღმოჩნდნენ განსაჯდელთა სკამზე მე არ გამორიცხავ რომ იქ კოკოითიც აღმოჩნდა ვიღაცეები თუმცა იმათ რა თქმა უნდა რუსეთი არ გადაცემს და ჩვენ სამხედროებს საქართველოს მთავრობა გადაცემს დიდი სიამოვნებით. რის შედეგადაც აღმოჩნდება რომ საქართველოს თურმე ჩაიდინა სამხედრო დანაშაულებელი და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე საუბარი წავა იმ განგრენების როგორც სალომე ზურაბიშვილი ეძახის ცხინვალის რეგიონის და აბხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებაზე. მოხდება საქართველოს სერბეტიზაცია და ამ ტერიტორიების კოსოვიზაცია. აი ეს არის გეგმა, რომელსაც ივანიშვილი განუხრალად მიყვება. როდესაც ის იძახის, რომ ერთ წელიწადში დავალაგებ საქმეს, ის სწორედ ამას გულისხმობს. ის იმას კი არ გულისხმობს, რომ ხელფასებს მოგიმატებთ, ხო თქვა, რომ ფული მაინც არ არისო, პენსიებს მოგიმატებთ, მართლა კრედიტებს გადაგივადებთ, ამაზე გატყუებთ, არა. ის გულისხმობს, რომ დაკეტავს რუსთავი ორს და მიაღწევს, თუ თლად ჩემ გასამართლებას ვერ მიაღწევს ხააგაში ვიღაც მსხვილი ნაციონალის ან ქართველი სამხედროების რაშიც დაადანაშაულებს ნაციონალურ მოძრაობას და ამგვარად მოიშორებს თავიდან ოპოზიციის წარმომადგენლებს. ეს არის ძალიან ბინძური, ძალიან გამჭვირვალე თამაში და მე მინდა ვთქვა, რომ ღმერთმა არქნას ეს ხელისუფლება იყო საქართველოში მომავალი წლის გაზაფხულზე. თუ ეს ხელისუფლება იქნა დარჩა ხელისუფლებაში, აღარ იქნება ჩვენი ქვეყანა. ჰააგის ისტორია არის ძალიან კონკრეტული და ძალიან საშიში ისტორია საქართველოსთვის. და მე მინდა ამაზე ყველანი დავფიქრდეთ. შემდეგი საკითხები. ესე იგი, შემდეგი საკითხები. და სხვა შორის, როდესაც ვლაპარაკობთ სამხედროებზე. თქვენს რო აი რა ქნეს სამხედროება, მოსახლეობა რატო არ გამოიყვანეს? მოსახლეობა გამოიყვანეს ჩვენმა სამხედროებმა. მეგობრებო. როდესაც ნელ-ნელა ესე მოხდა ამ პროვოკაციების მოწყობა და კოკოითმა რო თქვა რომ ჩვენ გავწმიდავთ ბანდიტებისგან ქართულ სოფლებს, სინამდვილეში შერეული სოფლები იყო ქართული და ოსური ეთნიკურად. ჩვენ უკვე ვეღარ გამოყვადა მოსახლეობა, იმიტომ რომ იქ იყო შემოვლითი გზა, ვისაც ახსოვს, ცხინვალზე არ გავდიოდით, შემოვლითი გზა, თრიაყანეს სიმაღლეზე, რომელიც შემოვლითი გზას უყენებდა, უკვე იდგა გრუს სპეცრაზმი, რუსეთიდან შემოსული და იქვე იყო სოფელი ერედვი, საიდანაც ასევე იცხრდებოდა შემოვლითი გზა, ეს სეპარატისტების კონტროლის ქვეშ და რუსების კონტროლის ქვეშ ყოფილი სოფელი, ამ გზიდან ვეღარ გავდიოდით, დაახლოებით იმ მომენტიდან, როცა სანაკოვის მანქანა აფეთქეს. ვეღარ გამოყვავდა მოსახლეობა. და იმან თავის მოსახლეობა უკვე გაიყვანეს ცხინვალიდან იყო ევაკუირება და ამიტომ აუცილებელი გახდა ცხინვალში შესვლა და ცხინვალში სწორედ ის ორი დღე როცა ჩვენმა სამხედროებმა მოახერხეს დაკავება პოზიციების ეს იყო ის ორი დღე როდესაც ჩვენ მოახერხეთ მოსახლეობის გამოტანა იმიტომ რომ ამასობაში შეჩერებული იქნა ჩვენი артиლერიის მიერ და ჩვენი სატანკო ბრიგადების მიერ რომელმაც დაჭრეს გენერალი ხრულოვი და რომელმაც გააჩერეს რუსი კოლონების შემოსვლა გუფთის ხიდთან ამ დროს მოხერხდა მოსახლეობის გამოყვანა. დღეს მოსახლეობა ჩვენი იქნებოდა არაწერული სასახლებაში, იწვებოდა მიწაში. ეს იყო მათი გეგმა. და სწორედ გენერალმა გოგავამ, გენერალმა დევი ჭანკოტაძემ გააკეთეს ეს საქმე. ხა იგივე ყურაშოს ჩვენ ვაკრიტიკებთ არასწორი გაცხადებებისთვის, მაგრამ ძალიან ვაშკაცურად მოიქცა გენერალი ყურაშვილიც. სისულელეები არ უნდა ელაპარაკა, მაგრამ პიროვნულად იყო ძალიან ვაშკაცურად მოიქცა. ამ გენერლებზეა საუბარი, ამ გენერლების მეშვეობით გადარჩა მოსახლეობა ხალხო. და ამ გენერლებს უპირებენ ახლა განსაჯდელთა სკამზე დაცველას დასმას რუსები, ივანიშვილი, წულუკიანი და სალომე ზურაბიშვილი. მართლა რომ ესეთი რამე მოხდეს. ხალხო ახსოვს. ხალხი მართლა ბრმა ხო არ არის კაცო. ხალხმა ხო ნახა რა მოხდა იქ.
მთელი საქართველოს დადგეობ ფეხზე. მე მინდა გავაფრთხილო ეს ადამიანები არ ვისურვებ მის ბედს, აღარ ვისურვებდი მათ ბედს ყორღანაშვილების და უბედურების საქართველოს ისტორიაში, მაგრამ მთელი საქართველოს დადგეობ ფეხზე. თუ ქართულ ოფიცერს, რომელიც გმირობითაც გადარჩა ეს ხალხი, ჩვენ გავუშვებთ განსაჩრდას გამზე, ეს უპატიებად დარაშაული იქნება უკვე დღეს და არა მხოლოდ ისტორიულად. შემდეგი საკითხი რაც მინდა ვთქვა და გუშინ ნახე მე ძალიან მაგარი გამოსვლა გია ვაშაძის ბათუმში და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც არის, აქ არის იპოთეკური ფონდის შექმნა და იპოთეკური კრედიტების პროცენტების განახევრება. საქმე იმაშია, რომ ვისაც აქვს აღებული სესხები დოლარებში, უნდა დაიფაროს იმ კურსით, რომელიც იყო ჩემი პრეზიდენტობის დროს 1.63. არა 2 და 8 და არჩევნებამდე კბილებით მიიტანა ესენი დოლარებს ამ კურსს და არჩევნების შემდეგ იქნება უკვე 3. საურავების უსამართლო სანქცია საურავები უნდა მოხსნათ. ზოგჯერ ადამიანს აქვს 20,000 დოლარი აღებული კრედიტი, უკვე 25,000 დოლარია გადახდილი საურავები და ბინას მაინც უყიდიან. ეს პროგრამა იპოთეკური გარანტიების მე ვნახე ჰოლანდიური პროგრამაა, გადაუგზავნი ჩვენ ეკონომისტებს, გია ვაშაძესთან ერთად დასხდნენ და გადაამუშავეს ქართულ რეალობაზე. აღმოჩნდა, რომ ამცეთ რაღაცაზე ფული უკვე საქართველოს გამოყოფილი აქვს სოფლიო ბანკიდან. და ეს ფული არის შეჭმული. ჩვენ აუცილებლად ავამუშავებთ ამ კრედიტს და ეხლა გამოვიდა იმ დღეს ბახტაძე ეგრეთ წოდებულ პრემიერი იძახის 400 ლარად პენსია ხალხო გატყვები. რა არის 400 ლარი პენსია? რატო ვატყვევთ? ფული არ არის ბიუჯეტში. ფული ბიუჯეტში არის. უბრალოდ არის მიზეზობრივ კავშირი, ხო? ან არის ფული ბიუჯეტში, ან არის ფული სესიაშვილის სახში, ფარცხალაძის სახში, უჩას სახში, ბესელიას სახში. ან არის ფული ბიუჯეტში, ან ივანიშვილი 1 ლარად იღებს ნახევარ საქართველოს. აბაშაში აიღო რამდენიმე 1000 ჰექტარი მიწა, ეხლა 1 ლარად. უამრავი სხვა ქონებები აქვს დათრეული, თბილისის ცენტრი დაითრია, ხო, გველეშაპივით. ეს ყველაფერი ფული იღებს. და ამ ფულის ანაზღაურება მოუხდება ჩვენ არავის არაფერს არ ჩამოვართვით, მათ შორის არც ივანიშვილს. მაგრამ ივანიშვილს კონკრეტულად მოუხდება ამ ფულის ანაზღაურება, ბიტკოინების ქარხანაში სადაც უფასოდ მოიხმარდა დენს და მე ეს ბიტკოინების ქარხანა ხა მიყიდა ხუჩა მაკაცარიას თუ არ ვცდები 300-400 მილიონ დოლარად, მაგრამ თვითონ გაყიდა, თვითონ გააკეთა 2 წელიწადში 2 წელიწადზე თქონდა 300 მილიონი დოლარი უფასო დენის ხარჯზე. ეხლა ეს არ უნდა ანაზღაურდეს? ამიტომ ფული არის ბიუჯეტში. ეხლა ბახტაძე რომელსაც განადგურა საქართველოს რკინიგზა, იმას რა თქმა უნდა ეჩვენება, რომ ფული არ არის, მაგრამ ეხლა ჩვენ თუ შევხედავთ, ჩვენ დროს პენსია გაიზარდა მრავალგზის და საქართველოს ბიუჯეტი გაიზარდა თითქმის 11-ში. მე ნუ მეუბნებიან და ჩვენ რომ თქვენ ვერ გასდით, ჩვენ გავსდით, ჩვენ ვიცით, ჩვენ გაგვიზდი ერთხელ და მე ძალიან კარგად ვიცით, როგორ მოვიტანეთ ფული, როდესაც ბიზნესი განთავისუფლდება, როდესაც მონოპოლი აღარ იქნება, როდესაც ბიზნესმენები ბევრად მეტ ფულს გააკეთებენ თავისთვის და ნუ აშენებენ ამ ხალხს რევანში. ჩვენ სწორედ ის უნდა გავაკეთო, რაც ვაშაძე თქვა. დამთავრდა პროკურატურის გრიმიტობა საქართველოში. პროკურორს შეარჩევს არასამთავრობო სექტორი და უმაღლეს სასამართლოში იქნებიან ინგლისელი, ამერიკელი და ევროპელი მოსამართლეები და ვერც ერთი ხელისუფლება ვეღარასოდეს ვეღარ ჩააწყობს საქმეს უზენაეს სასამართლოში. და რუსთავი ორის მაგალითი და ჩემ პირად მაგალითი, როცა ბებია ჩემს წაართვეს 16 წლის ხონდა მე დავინახე რას ნიშნავს შეიძლება დაგვიანებით, მაგრამ დავინახე რატო არის მნიშვნელოვანი ყველასათვის დამოუკიდებელი სასამართლო საქართველოში. ნეტავი ყოფილიყო დამოუკიდებელი. ბევრად უკეთესად მიგზდობდი მე პირადად თავს და ეხა არ ვიქნებოდი ვენოკებზე სამართლის ქვეშ და მოგონილ სხვადასხვა საქმეებზე. ამიტომ პენსია 400 ლარი, პოლიციელების 2000 ლარი და მასწავლებლების მინიმუმ 1000 ლარი, ეს რეალისტურზე მეტია იმ პირობებში, როცა დოლარის კურსი 3 კი არ იქნება. იქნება? ნუ არ ვიცი, რამდენზე გავაძლევთ, მაგრამ რო გავაძლევთ, ზუსტად ვიცი, შევარდაძის დროს იყო 2.35, ჩემ დროს ბოლოს იყო 1.63. სოფლიო კრიზისის ფონზე, რუსეთის შემოჭრის ფონზე, ყველაფრის ფონზე. რატო? იმიტომ რომ არ ვიპარავთ. ყველაფერი არის ძალიან მარტივი. და კიდევ ბოლოს ქართული ოცნება, რომელიც მრავალი წელი ეძახოდა პროდასალურია და ისე ტორტზე რო კრემს დაასხამენ ხანის, ჩუგოშულს ინგლისურად მოლაპარაკეს მოიყვანს სხვა ვინ, ეხა ვინ არის სახეები? მეჩითოვი, ძასოხოვი, რომელიც იძახოდა, რომ ეს ძასოხოვი იძახის ღიად ინტერვიუში, მოვა სალომე ზურაბიში აღიარებს სამხედრო საფრთხეს. იძახის ეს კაცი, ხო? მეჩითოვი
მე 9 აპრილის დროს ვიყავი სტუდენტი კიევში. 9 აპრილი რომ მოხდა. ეს გავიგე რადიო თავისუფლების და აი გარეთ გავარდი ქუჩაში მახსოვს. და ვეძებდი ვინმე საბჭოთა სამხედროს რო სახეში შემოფურთხებია. ეს მე თვითონ ახალი დემობილიზებული ვიყავ ჯარში, ხა უბრალოდ სამხედროს მე ვიღაც ოფიცერს ვეძებდი. იქ მაშინ ჯარში ჩაოლებად ყველას იწვევდნენ და რომ სადმე მეპოვა რუსი ოფიცერი და შემოფურთხებია აი ესეთ ხოდა განწყობა. მე კარგად მახსოვს ეს ბოღმა რომელიც მახჩობდა უმწეობით რო დაგვეხოცეს ხალხი. როგორ წარმოვიდგენდი რომ ამდენი წლის შემდეგ გამოვიდოდა ეს არ ვიცი რა უწოდო და იტყოდა რომ არაფერი დახოცვა არ მოხდა. ეს თვითონ ამათ მოახდინეს პროვოცირება, თვითონ მაშინდელი ეროვნული მოძრაობა იყო პროვოკატორები, კრიმინალები და აი ესენი დაესხნენ თავს იქით რუს სამხედროებს. როგორც სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ჩვენ დავესხით თავს თურმე 2008-ში. აი დააკვირდით პარალელი. ეს ერთი ბრიაშკა, ერთი კამპანია, ერთი მოღალატეობრივი დიდი ჯგუფია. ისინი ამბობდნენ, რომ ის მომიტინგეები დაესხნენ თავს, სალომე ამბობს, რომ ჩვენ დავესხით თავს რუსეთს. ეხა გუშინ გვარამია რომ იგინებოდა, ალბათ მეტი თავშეკავება, აი გუშინის შემთხვევა იყო, როცა თავშეკავება არ მართებდა. მე ასე მგონი, არ ვიცი, ხო ვფიქრობ, მაგრამ აი პირველი რაც მომადგა ენაზე, კიდე კაი მიკროფონი არ მქონდა მოშველილი იმ წუთში, ჩემი ზუსტად ეგეთი რეაქცია მქონდა მეც. ეხა მე მინდა თქვენ კითხვებს გავცე პასუხი, ბოდიში თუ აქამდე აი პირველი რაც მომადგა ენაზე, კიდე კაი მიკროფონი არ მქონდა მოშველილი. ერთ რამეში გამტყურებთ როგორ დაუშვით ამათი მოსვლა ხუმრობის გარეშე. კი? მე ბოდიში გიხდით იმისათვის, რომ ეს საშიში მტაცებლები მოუშვ ხელისუფლებაში. დღეს ჩვენ რო ყოფილიყავით, ლაპარაკიც არ შეიძლება და იმაზე, რომ ქართველი სამხედრო ვინმეს გაესამართლებია საერთაშორისო სასამართლოში. იმიტომ კი არა ჩვენ საერთაშორისო მექანიზმებს ყოველთვის ვემხრობთ, მაგრამ არა ესეთი გზით. არა ხელოვნურად თავრობა ცდილობს მოიშოროს ოპოზიცია და მოიშოროს ქართველი სამხედროები. საერთაშორისო სასამართლოდ, იგაცო? დავფიქრეთ რა დროში მოგვიწია ცხოვრება. რომ გვისრულებს პუტინი და მედვედევი უკვე როგორც გითხრეს ზუსტად ისე. როდის დანიშნა მონიტორს აჭიანურები ხმების შეკრებას. შრომის კოდექსზე რას ფიქრობთ? მე ფიქრობ ხალხი დაუცველია, მაგალითად ტყიბულის მეშახტეებს უყურებდი, რომელსაც ხელფასებს არ უხდიან. აბსოლუტურად დაუცველია ადამიანი და რა თქმა უნდა ჭირდება შრომით უფლებების დაცვა, შრომით კოდექსს მიხედავთ. თქვენი აზრით რა ბედი ევალიშვილს და მის ნახეს? მე მქონი არაფერი ბედი არ ლედ, ყველა -1. რამდენიც არ უნდა ვიყოთ გაბრაზებული მეჩთოზე, ბესელიაზე, იმაზე, ამაზე. სესიაში გავიაროთ რა ხალხო რა. არ შეიძლება სულ ერთი და იგივე წრეზე სიარული. უფრო მეტიც, სახელმწიფო სამსახურიდან არც ერთი ადამიანის გაშვება არ შეიძლება. მე ვიცი რომ ნეპოტიზმით არის ბევრი მოწყობილი. მე თანდათან ატესტაციით რაღაცით, მაგრამ გაშვება არ შეიძლება ერთი და იგივე წრეზე სიარული. ამას მე მენანება გაცნელი 6 წელი, სხვა შორის ყველაზე მეტად რაც მენანება არის დაკარგული წლები. რამდენი რაღაცის გაკეთება შეიძლება საქართველოსთვის. თუ მე ვარ რევანშისტი, მე მართლა ვარ რევანშისტი, ოღონდ გაცდენილი დროის. გვინდა ეს დრო ავანაწყავოთ, მაგრამ ჩვენი რევანში იქნება სწრაფი განვითარება, სწრაფი ეკონომიკური და სწრაფი წინსვლა. ეხლა სომხეთს აქვს საქართველოს მეტი ეკონომიკური და საერთოდ რესურსების გარეშე სირცხვილი არ არის, იზოლირებულ ქვეყანას ტერიტორიულად. არაფერს არ ვერჩი სომხეთს, მაგრამ შეხედეთ გეოგრაფიას, იზოლირებულია, ემბარგოს პირობებში იმყოფება, თითქმის ყველა მხრიდან და ჩვენზე მეტიც და აქვს. ზღვა არ აქვს არაფერი, ხო? ჩვენ რანაირად მოვახერხეთ ეს? ეხლა გვექნებოდა ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, სხვა დონეზე გვექნება განათლების სისტემა, ჯანდაცვის სისტემა. ის 150 საავადმყოფო 200 რო ავაშენეთ, ამათ ხო არ ააშენეს მართლა. ჩვენ ავაშენეთ და ეხლა სიტუაცია რომ მაინც იხდიან ფულს ოპერაციებში და აშენეთ. მიხა ყვარელშორი ჩამოხვალ. აი როგორც კი დამიძახებთ ეგრევე. ამ თვალს უკვე ვერ მოუსწარი, მაგრამ ყვარელი ძალიან მენატრება და ყვარელში მოვიგეთ. აი ხა კურდღელაურში ვერთობოდი გუშინ. თითქმის 2 ერთზე მოვიგეთ. როგორ ამოქაჩოს ოცნებას? ვერ ამოქაჩოს ვერაფერს. არავითარი ბიზნეს არაფერს ჩამოვარდო ციხეში. მე არა ვარ მომხრე არც ციხის მუქარით, არც ციხის აღსრულებს. არ გვინდა მას მოუხდება ანაზღაურება ზარალის. ეხლა თუ რა თქმა უნდა საოცრებები არ ჩაიგდეს მეორე ტურზე და თუ ის მართლა უკრაინული რაღაც ვარიანტი არ გამოგვიყვეს. სხვა მხრივ ჩავიაროთ რა. ეს გავიგეთ.
დავიცვათ ღიად გაყალბება ხდება უკვე მეგობრებო. არ უშველით ამათ არანაირი გაყალბება. მე ვიცი რომ დღეს ვიღაც ბაღაბაღის უფროსს გაუშვეს. რა მეთოდებსაც არ უნდა მიმართო. ამას ვამბობ როგორც ყოფილი ხელისუფალი. ხალხის ნება რო არის ყველა შვილებს წაშლის. ერთადერთი ხალხს მინდა უთხრა, ნუ აბარებთ მათ პირადობის მოწვევებს, მეგობრებო. ნუ აძლევთ თქვენ პირადობის მოწვევებს. ქირაობენ პირადობის მოწვევებს, რომ ეს ხალხი არ მივიდეს არჩევნებზე. ყველა მოვიყვათ, ეხა ხო დაინახეთ, ეხა ბიზნესა დამარცხებულია. პირველი ტურის წინ ხალხს კიდევ ვერ წარმოედგინა, რომ ამ მონსტრის დამარცხება შესაძლებელი იყო. დამარცხებული ეხა არ შემიძლია არ თქვა გუშინდელ მელალი ოგანესოვა შესაძლოა უერთე მოწოდებას არ ვაძლევ ხაზურ ბერუზრაბიში. არც ერთი პატრიოტი არ შეიძლება აძლევდეს ხაზურაბიშოს. თქვენ შეიძლება არ მოგწოდეთ ვაშაძე. თქვენ შეიძლება არ მოგწოდეთ დიდი გაერთიანება, სადაც არის არმაზ ახვლედიანი ყოფილი ამასრულებელი მდივანი ქართული ოცნების იქ თაკო ჩარკვიანი ძალიან პატივსაცემი მართლა აქტივისტი და ღირსეული ინტელიგენტი ქალი. მედია ვასაძე, რომელსაც მედია ვასაძის ისტორია აჭარაში ბევრმა არ იცის. ქალს აქვს დიდი მატერიალური პრობლემები, სახლში აქვს ოჯახში დიდი პრობლემები. უზარმაზარ ფულს თავაზობა ოცნება, ყველაფერზე უარი თქვა და გამოვიდა და დადგა სწორხაზ. მურმან დუმბაძე. მე მურმანს კიდე კარგად არ ვიცნობ, თუმცა ვარდების რევოლუცია მაქვს. რა გულწრფელი და მაგარი კაცია, იცი? ესეთი ხალხი როგორ არ ვიყავით ერთად. ჩვენ მართლა ერთი რამე უნდა იცოდეთ. აი გიორგი ვაშაძე ახალგაზრდა. გიორგი ვაშაძე დადგა წირვალე პრემიერ-მინისტრი. და მე მინდა აქვე ვთქვა, რომ არც ერთი თანამდებობა ჩემთვის არ მით. მაგრამ და ბევრი სხვა ადამიანი ძალიან მაგარი ხალხი არის. შეიძლება ისინი არ მოგწოდეთ, მაგრამ სალომეს რო ხურთან მიცეთ ხმა. მეგობრებო. გუშინდელ ივანიშვილზეც იყო აქ კითხვა. ეხა უკაცრავად. ვიღაცამ Facebook-ზე მომწერა მე როდესაც დავდებ სტატუტი, რომ შენს კეტავდი ხშირად იმას კაფედან გაყოლეს რაც შემოხვედი. ეხა ხალხო ვიღაცა შეგეშლებ. გაიხსენოს ათასობით ქართველმა. პიაცაში როგორ ვიჯექი ხოლმე პიაცაზე კაფეში და გარშემო ყველა ჩორლება დადიოდა იღებდა სურათებს. როგორ ვიჯექი ხოლმე სადღაც ფასანაურში სახინკლეში ყველა სალობიაში მცხეთაში რამდენჯერ ყოფი რო არ და გვერდზე მაგიდებზე ხალხი იჯდა ჩორლებრივად და მოდიოდა მელაპარაკებოდა. ეკლესია დამეხურა. როდესმე გაგიგიათ რომ ჩემ შვილს ედუჩას არ ნიკუშას ვინმე შეუწუხებიათ. ამაზე მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ 1000 გო რაღაცას მოგონებენ მოკნეტილი იმეებით და წყებული უკაცრავად და იქ ვიღაცა ხაპრებს რაღაც ხაპრებს. სააკაშვილი შევიდა, მოეწონა ის რა ქვია მიმტანი რესტორანში ბათუმში, ისეთი ისტორია, აი ეს ჭორს ყოდიან ბათუმში, სერიოზულად. მიმტანი მოეწონა, უთხრა ეგ გოგო მომიყვანეთ, დაცვა მის გოგო გააპარა, მე მაგი დააყირავა, რესტორანი დალეცა, ჭურჭელი უზარმაზარი ზარალი მიადგა რესტორანი. აი ესეთი ისტორიებს იგოლებდნენ და ყვებოდნენ. საიდანაც აი რა ყველა თითიდან რომ გამოწოვა ამ სისულელს ვერ გამოწოვა, ხო? ვიღაცები დღესაც ვიჯერებენ. და ამ დროს კაცი მივიდა, თაკეტა სვეტი ცხოველი, გადააქცია პროვინციურ რიტუალების დარბაზად, დადგა სკამები. ეხლა მოინდომა ქართული ეკლესიის რეფორმაცია, თურმე სკამები უნდა იდგეს. არ შეუშვა ეკლესია, რომელიც არასოდეს არავის არ დაუკეტია. ეკლესია, რომელიც ყველასია. და ამაზე პასუხი კიდე Facebook-ზე, ჩემ მეგობრის Facebook-ზე გადავედი ვოლზე, წერია, სააკაშვილი ის რა ქვია, აგრევდა ეკლესია. რომელი ეკლესია დაუკვირდა? გდანის ის ფარდული, რომელსაც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ეძახოდა, რომ ეს კაცი არის განდგომილი, ეს კაცი ცემს მართლმადიდებლებს დულებს ესხმის თავს და რა მექენით ამაზე? ბასიმ კლავიშის ვიძახი. 600 ეკლესია აღდგა ჩემ დროს. მათ შორის ძალიან ვამაყობ ფოთის საკათედრო ტაძრით და განსაკუთრებით ბაგრატით. სამება რომ მიიწერა ივანიშვილმა პირველი რაც ვქენი, ჯერით ფული გამოყავი, როცა მოვიდა პრეზიდენტ სალომის და სამებას სამთავრებაზე და მთელი საქართველოს აშერებდა და ვიღაცის ყულაბაში ჩაგდებული 50 ლარი ბევრად მეტი იყო, ვიდრე ივანიშვილის 50 მილიონი და ადამიანმა ბოლო 50 ლარი ჩაგდა. და მე ეს მოუქროვილი გუმბათი ეს ჩემი ინიციატივა იყო. სახელმწიფო ფულით გაკეთდა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი სამების. ივანიშვილი იყო იმის კიდევ ერთხელ პატარა ნაწილი დადო იმისა რაც ხალხმა დადო ბევრმა. რას დაეტაკეთ მისა 9 ნოემბერს ხალხს. ეს აქვს წამოსაძახები. ჯერ 9 ნოემბერი არ იყო, 7 ნოემბერი იყო. ესე იგი მინდა თქვა ძალიან მარტივია რა. ეს იყო ჩემი აზრით, არ უნდა მიგვიყვანა სიტუაცია, რომ ეს სიტუაცია წარმოდგენილი. ბადრი პატარკაჩვილი
მართლა აკეთებდა სახელმწიფო გადატრიალებას, მაგრამ ხუჩაში ხალხი როა გამოსული, ეს ხალხი იყო გამოსული ბევრი სამართლიანი მოთხოვნით. ჩვენ ეს ორი უნდა გავუყო ერთმანეთისგან. და არ უნდა მიგვიყვანა სიტუაცია იქამდე, რომ ასეთ კონფრონტაცია ეხლა ვარ ბევრად პრო გამოცდილები და აღარასოს მომავალში ეს აღარ გამეორდება, ამაში ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ყველაზე მეტ და ოღონდ ერთი რაღაც მინდა შეგახსოვოთ, მე გადავდექი ამ ყველაფრის შედეგად და დავნიშნე ახალი საპრეზიდენტო არჩევნები. და ძლივს მოვიგე. 2%-ით გადავარდი ბარიერს. ძლივს. ესეთ რამე პოსტსაბჭოს სივრცეს მოხდა, წელიწად ნახევრით შემცირე ჩემი საპრეზიდენტო ვადა. ვისაც არ ახსოვს, იმათ ვახსენებ, რომ ბოდიში გთხოვთ ენემს გიორგი ვაშაძე, გიორგის იმედი გვაქვს არჩევნებს აყოდოს. ძალიან მაგარი სისტემა აწყეს, ძალიან მაგარი ახალგაზრდები ყავთ. სახელმწიფოს უსიტყვოდ უსმენ ასრულებს ძალების ისის გადარეს ბოლო-ბოლოს, ვერავის ვერ დაიძულებს. აპირებთ თავრობის შემცირებას და რატო? ესე რაოდენობრივად უნდა შემცირდეს, მაგრამ მაგალითად კულტურის სამინისტრო არის აუცილებლად აღსაქმე. როგორ შეიძლება საქართველოს და ქვეყანაში არ იყოს კულტურის სამინისტრო? ეს რა სისურველი ეს არის. უფრო მეტად განათლების სამინისტრო უნდა იყოს, უმაღლესი განათლების და საშუალო განათლების. სხვანაირად ერთ-ერთი ყოველთვის გერის პოზიციაშია. Эльчин Сайдовец, Михаил когда пришел в бюджет Грузии было 300 миллионов, на 9 лет президент поднял бюджет около 8 раз. Не 8 раз Эльчин, 11 раз. Тетмеджер Гайзад. Кадрები უნდა შეარჩიოს სწორად და ოქროს ასოებით შეხვალ ისტორიაში. მეგობრებო, იმ კადრების ფონზე კიდე რაც ყავდა, კიდე კარგად ვიყავით. აი და ერთი და დაახლოებით ერთი და იგივე დროს დაახლოებით ერთი და იგივე დროს ჩამოვიყვანეთ ჩვენ ნინო ანანიაშვილი და გია ვაშაძე, რომელიც იყო ნიუ-იორკში, ძალიან კარგი დალხენი ცხოვრება ჰქონდათ და სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა კარგი ბიოგრაფია. რას წარმოვიდგენთ, რომ ესეთი დაულაგებელი ადამიანი იყო ჯერ ერთი პირველ რაც შემოჩნდა და მე მოღალატეც აღმოჩნდა, ხო? ამავე დროს ნინო ანანიაშვილი, რომელიც იყო პრიმა ბალერინა, მაშინ ნიუ-იორკის იყო ნიუ-იორკში ყველა გადასარევი ბინა ცენტრში. მრავალ ძალიან ძვირფასი ბინა. გია ვაშაძეს ჰქონდა, წარმატებული ბიზნესი, ყველაფერი დავაყრევინეთ. გამოვიდნენ და ჩამოვიდნენ, გათოშლ იმაში და ბალეტის საპრაქტიკულად არ არსებობდა, ეხლა სოფლიო დონის ის გააკეთა. ნინო მთელი ფული რაც ჰქონდა ჩავადები ვენახებში სწორედ იმ დროს როცა რუსეთმა ემბარგო გამოგვიცხადა. ხოჭოს ძალიან მაგარ ღვინოს აკეთებს გია ვაშაძე. კაბერნე ფრანკი აი დღემდე ეს გემო მაქვს პირში. მაგისი და ასევე ხიხს აკეთებს ესე ძველი ჯიშები მოიძია 9 წლის გოგონა რომ გავპატირო მოკლა იმაზე რაც გეტყვის გორში მოხდა ეგ რას გეტყვით და ეს არის ტრაგედია ამ ტრაგედიას აქ მიზეზები როდესაც მათ შეიწყარეს პედოფილები თქვენ ალბათ გახსოვთ მე გამოვედი და ვთქვი აი გაუშვით ვინც გინდა მაგრამ პედოფილებს ნუ გაუშვებთ და ნუ გაუშვებთ რუსეთის აგენტებს მათ ამ კაცს ორჯერ და მაშინ გამოვიდა ივანიშვილი გაგებით უნდა მოეკიდოთო და ბესინიანი ხო პედოფილები ხო ხალხიაო კაცო ამ პედოფილს ორჯერ შეუმჩნია საჭი და მე მარგველაშვილმა საერთოდ გაუშვა 2027 წლამდე უნდა მჯდარიყო ეს რომ არ გამოეშვა დღეს ეს ანგელოზი გოგო იქნებოდა გორში ცოცხალი ეხლა თქვით რომ პოლიტიკისთვის ვიყენებ რა პოლიტიკისთვის ვიყენებ მამა ვარ მე ასევე დღეს გოგო იქნებოდა ცოცხალი რომ არ ყოფილიყო ბესელია ივანიშვილის ამნისტია და მარგველაშვილს კიდე რო არ გაეშვა რომელიც ასეთივე უქოცია ზუსტად როგორც დანარჩენი ქოცები მე არაფერი ეს კაცი რიტორიკაში ეწინააღმდეგებოდა ივანიშვილს თორე ერთი ნაბიჯი მაინც დამითხარით რა გადადგა ივანიშვილისგან განსხვავებული მარტო შესახდა ჩემასენებულ სასახლეში და კომფორტულად წამოგორდა დივანზე რა გააკეთა თელი ეს წლები გარდა იმისა რომ გაუშვა პედოფილი და პედოფილმა მოკლა გოგო და მანამდე ეს პედოფილი გაუშვა იმის საფუძველზე რომ ამნისტია გააკეთა ბესელია მას შემდეგ რაც ივანიშვილმა თქვა რომ გაგებით მოვეკიდოთ დამნაშავეს მას შემდეგ რაც მე ვეხვეწებოდი რომ ესენი მაინც არ გაუშვათ წარმოიდგინეთ ედუჩას ქორწილისთვის ქოროსვეტი ცხოე დაგეკედა რა ამბავს ხა ჯერ ჩემი შვილი არ მოგცენა ამის საშუალებას ერთი და მეორესეთი ხალხი რა თქმა უნდა რა მოითმენდა და სწორად არ მოითმენდა ბატონყმობა საქართველოში არის გაუქმებული მეგობრებო რა დროს ბატონყ ეს კაცი დაგწიდის ხო ჯერ ზემოდან დაგყურებს ეს ხო ბატონის ის არის ზემოდან ქვემოთ ყურება მე ისა რომ
ზუსტად ესე იქცეოდა ასლანაბაშიძე, მისი შვილიშვილი რო მე მახსოვს ერთხელ ეკა, იქ დავდიოდი ხოლმე ბათუმში, მისი შვილიშვილი პატარა სხვა შორის გიორგი აბაშიძე თვითონ მის შვილი ნორმალური ადამიანია ძალიან, ასლანიშვილი. მე ვიცნობ გიორგის და მის მიმართ მათ მეგობრულ გზობები, მაგრამ ხარ მის ბრალი ხო არა ასლანიშვილია, ხო? და აი მისი შვილი, უბრალოდ დიანას შვილი, და პატარა რაღაც კარტინგი ყავდა, თელ ბულვარს კეტავდა, ყველა გაყავდათ ის რო იქ დადიოდა. ერთხელ დაცვის თანაშმორი საკუთარი ხელით გახეთქა ცემით, ჩვენ თვალწინ და ვერაფერი ვერ ვქენით, იმიტომ რომ ხა ჩვენ უფლებოდ ვიყავით, როცა იძახით სააკაშვილო ტერიტორიები დაკარგავთ, ჩვენ აჭარული კი არ დავკარგეთ. ჩვენ ქონდა დაკარგული ტერიტორიები და 4 დაკარგული ტერიტორია და მე დავუბრუნე ახალქალაქი, უბრალოდ ჯავახეთის ეთნიკურად სომხური ნაწილი და აჭარა. ჩვენ დაკარგული ქონდა აჭარაც და ჯავახეთიც. ეს არის რეალობა. ბოდიში ვერ მოახერხე დანჩენ რუსეთმა პირდაპირ განახორციელა შემოტევა. ეხლა ვკარგავთ ყველაფერს. ამასაც ვკარგავთ ოფიციალურად. თუ სალომონ გაასამართა ჩვენი სამხედროები ჰაგაში და თუ ჩვენ აღმოჩნდით ამ წარმოუდგენელ მდგომარეობაში. რატომ არაფერს ანამობთ ექიმების ანაზღაურებაზე? მე ვფიქრობ, რომ ექიმების ანაზღაურება უნდა გაიზარდოს. საქართველოში არის დიდი პერსპექტივა სამედიცინო ტურიზმის, ჯერ ერთი და ეს გაზდის, მეორე სადაზღვეო პაკეტი სახელმწიფოს დაფინანსება უნდა გაიზარდოს, მესამე უმცროსი მეტპერსონალი არის განსაკუთრებით ძიმე მდგომარეობაში. ჩემ დროსაც იყო, ვერ მივხედი ამას და ეხლა ძალიან ძიმე მდგომარეობაში. და ეს არის გასაზრდელი. ამბობენ სამუშაო დღეს დანიშნავენ, რომ ემიგრანტები ვერ მოვიდნენ. მე მინდა მიმართო ემიგრანტებს, მეგობრებო. დაეთხოვეთ მაინც თქვენ იმებს, აუცილებლად მოდით. ჩვენ ყველა უცხოური უბანი მოვიგეთ. ეს ხო ნიშანდობლივია. ყველგან სადაც ივანიშოვი ვერ გააყალბო, ყველაფერი მოვიგეთ. ესე საქართველოს აქეთ ხარის არის. და პირველი რასაც ჩვენ გავაკეთებთ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, მოგცემთ ელექტრონულ ჩიპებს ბარათებს და თქვენ შეგეძლებათ სალონიკიდან, ანკარიდან, ძალიან მაგარი გამოსონახეთ ჩვენების ანკარაში, ნიუ-ჯერსიდან, პოლონეთიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან პირდაპირ ხმის მიცემა. თქვენ თუ ხართ საქართველოს მოქალაქე ელექტრონულ ჩიპით და არა მხოლოდ არჩევნებზე მიცემთ ხმას. ძირითადად პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ჩვენ გამოვიტანთ პირდაპირ დემოკრატიის კუთხით. აი მაგალითად ბიუჯეტის რაღაც ასპექტების დამტკიცება, საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცება. ხალხს სახალხო რეფერენდუმზე გამოვიტანთ. და ხალხი გადაწყვეტს მიცეს თუ არა ხმას თავისი ელექტრონული ჩიპით. პირდაპირ დემოკრატია იქნება, ეს აღარ იქნება დამოკიდებული სააკაშვილზე, ვაშაძეზე, მეორე ვაშაძეზე და მით უმეტეს ივანიშვილზე ხო აღარ იქნება და აღარ იქნება. ბარიგებზე ალაპარაკი, ნარკოპარიგებზე კი, უნდა ითქვას, რომ როგორც კი ღმერთ მარკას არჩევანი მოიგეს, რა თქმა უნდა შეაბრუნებს ნარკოტიკების კანონს უკან. ნარკოტიკების მარიხუანის პლანტაციებად ქცევა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორე, მარიხუანის მოწევისთვის მთელ მსოფლიოში არის ეს ტენდენცია, საქართველოშიც ახლა ზედმეტად სიმკაცრე იყო, მაგრამ ნიუ-იორკში იყო იგივე და შვედეთში. ეხლა ყველა დაიწყო აქეთ გადმოხრა, არავის თითი არ უნდა დავყაროთ, მაგრამ ახლა მარიხუანის პლანტაციის ქვეყნის გადაქცევა, ეს არის ქვეყნის გენეტიკური ფონდის გამოსვლა. ივანიშვილის ბზინავი თვალები გახსოვთ, 500%-აო კაცო მოგებაო. ეს გონია თუ ეს კაცი ამას უკან არ შემოაბრუნებს? რა თქმა უნდა შემოაბრუნებს. და რო თქო, ფარცხალაძეზე რო თქო, დავსჯით და რო დაგცინეთ და მე რო ერთ წლინახევრის წილად იმაზე ვითომ რო დაგანახათ რომ რაღაცას ვაკეთებთ. და ნამდვილი მთელი ფული წაღებული აქვს თვითონ ივანიშვილს უკაცრავად იპოდრომზე დავბოდი მე პირველად ცურვაზე რომ მივყარე საინმეს დედაჩემ 4 წელს ვიყავ სულ წაგვიყვანეს სარდლად იპოდრომზე 4 წლის ბავშვი მახსოვს ეს ნიტო ძალიან ძიმე იყო იპოდრომი პატარა წლის დარტყმაც კი ძიმე იყო ივანიშვილმა დაიტრია იპოდრომი გაუქმა ფილტვები წაართო ქალაქს ლაგუნავერეს დავდიოდი მე პარლამენტარობის დროს ლაგუნავერე აიღო გაუქმა უზარმაზარი კომბინატი გაუქმა გააჩერა ბოტანიკური ბაღის მნიშვნელოვანი ნაწილი დაითრია თბილისს ანადგურებს თავის პანორამა თბილისით ეს კაცი მართლა გველიშაპებით მოაჯდა საქართველოს რაჭის ტყეების დიდი ნაწილი დაითრია რა ფარცხადზე ესენი არის ჯულფეხები ეს არის თავარი ფაროსანა და თავარი ფაროსანი თავისთავად ხوار დაიჭერს სუსის გვეშინია რეგიონებში მოგინებენ იმედი არ გავუვათ ხალხს რატო გეშინიათ ხალხო ხო ნახეთ რომ ივანიშვილი უკვე დამარცხებულია პირველი ტური წააგო გთხოვთ გვაინტერესებს ბერს გვაინტერესებს პირადში მომწერთ მეგობრებო პირადში მომწერთ მე ეხლა უნდა გადავიდე პირადისკენ ისევ რა შვებით ხალხო მომწერეთ პეიჯზე სტუდენტებზე საუნივერსიტეტო პრობლემებზე რას გეტყვით ალექსანდრე მატკავა
რას გეტყვით და ჯერ ერთი სტატუს შეჩერებული სტუდენტების თემა უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება, ნუ მწერთ პირადში გთხოვთ რა, იმიტომ რომ უნდა აქეთ-იქით ვიარო. ნუ მწერთ პირადში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მომწერეთ page-ზე. ესე იგი, არ უნდა არსებობდეს სტატუს შეჩერებული სტუდენტი. ეს არის სრული სისულელე. ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი, რა არის სტატუს შეჩერებული სტუდენტი? სტატუს შეჩერებული სტუდენტი არის სწავლა უნდა ადამიანს და ფული არ აქვს. სირცხვილია ქვეყანაში ესეთ სტატუსის ადამიანები. მე-19 საუკუნეში ხო არა ვერთხელ. თუ მართლაც ძალიან ცუდად არ სწავლობს. როგორც ხელისუფლება შეიცვლება, მე გაძლევთ პირად გარანტიას, რომ ეს სტატუსი, როგორც ესეთი სტატუს შეჩერებული სტუდენტი გაქრება. ადამიანს ყოველთვის ექნება საშუალება სწავლის. სხვადასხვა საბანკო კრედიტებს შევიმუშავებთ, რაღაც შევიმუშავებთ, რომ კონდეს გრძელვადიანად უპროცენტოდ რაღაც გადახდის, მე მოუხდება, როდესაც ანაცხაურებ, მაგრამ ამის გამო გავუშვა უნივერსიტეტი, ეს არ შეიძლება იყოს. დაზღვევაზე რა სიტყვით, იქნება თუ არა ქართულს უცხოეთში დაზღვევა, არ ვიცი. დაზღვევაზე საქართველოს სადაზღვევო სისტემა არის ძალიან შესაძლებელი. პირადში ნუ მწერთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართულ ფეხბურთზე რას ფიქრობთ? ძალიან მაგარი ფეხბურთელები ყავს, ძალიან მომეწონა ჩვენი ნაკრების ბოლოს თამაშები. ფეხბურთში არის როგორც სამწუხაროდ ისევ დიდი კორუფცია და პოლიტიკის მიზნად გამოიყენეს და ეს რა ქვია, ბევრი ფეხბურთელი გახდა ყოფილი ჩინოვნიკი, უბრალოდ ფეხბურთის ჩინოვნიკი. მე კალაძეს არ გულისხმობ მარტო. დევნილებს 45 ლარს მოუმატებთ, რა თქმა უნდა, 45 ლარი გინდა ყოფილა, გინდა არა. პოლიციას ხო გაწმინდავთ მედროვეებისგან და ირმებისგან. ირმები არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ნამდვილ ირმებზეა საუბარი თუ ირმაინაშვილს, მაგრამ რაც შეეხება მედროვეებს, კიდევ ერთხელ არავინ სახელმწიფო აპარატიდან არ უნდა იქნეს დათხოვილი. პოლიტიკური პოლიცია უნდა გაუქმდეს, სუსი, როგორც ეგეთი უნდა გაუქმდეს. მე გავაუქმე თავისუფლად უშიშროების სამინისტრო, მაგრამ სამწუხაროდ კუდი შეიქმნა. მე და იყო სამწუხარო. ჩვენ გვჭირდება ძლიერი დაზვერვა. საქართველოს არ ჭირდება მოქალაქეების პოლიტიკური კონტროლი. ბავში გორში ასევე შეიძლება გადარჩენილიყო, ეს მთავრობა რო არ იყოს დაკავებული ოპოზიციის თვალთვალით და დევნით ხო. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივახციოთ, რომ მივახციოთ კიდე ეგრევე გაუქმდება პოლიტიკა. ეს ხალხი პროფესიონალები უნდა გადაიყვანოს პოლიციის განყოფილებაში, ებრძოლონ გარემ მტერს. მაგრამ მოქალაქეების დევნილ თვალთვალი არ უნდა იყოს. დიდრება მეტი უნდა გადაიხადო გადასახადი, არ მეთანხმები? გეთანხმებით, რომ რაღაც შემოსავლის. ეხლა მაგალითად, საქართველოს უპირველესად TBC ბანკის დირექტორი იღებს 15 მილიონ ლარს წელიწადში. როგორ შეიძლება ის იხდიდეს იმდენივე გადასახადს, ვინც როგორც მათი თანამშრომელი, რომელიც იღებს 800 ლარს, 600 ლარს. არასაუწყებო პოლიციაში ხალხი მუშაობს ზოგი 200 ლარად და 300 ლარად. და ერთი და იგივე გადასახადს იხდის, აი ეს არასაუწყებო, რომელსაც დააქვს ბანკის ფული, ბანკის მოლარი, რომელსაც აქვს 800 ლარი და სხვა ბანკებში ნაკლები აქვს კიდე და ბანკის დირექტორი, რომელსაც აქვს 15 მილიონი. ნუ დიდი განსხვავება არ არის პროცენტულად. ეს არის ნორმალური სიტუაცია. რა თქმა უნდა, ეს სიტუაცია შეიცვლება და ფული გადანაწილება უნდა მოხდეს უფრო დაუცველებს. გაგრძელდება ლაზიკის პროექტი, კი, მე მართლა არ მინდა არც ერთ თანამდებობა ცენტრალურ მთავრობაში, მაგრამ თუ ნორმალურ მთავრობაზე მოვა, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დამნიშნო ლაზიკის პროექტის დირექტორად და ავაშენოთ დიდი პორტი და სერიოზული ქალაქი ახალი შეიქმნას საქართველოში. ასე რა და ეგ. შემდეგ მიწას როგორ თმე ჰექტარებს საქართველოს. ეს ჰექტარების წარდგენა საქართველოზე ქარელში. ხა ჩვენ დროს მოხდა დიდი ტრაგედია, მაგრამ მე მიწა ვეღარ მქონდათ. უფრო მეტიც საჩხერის რაიონში უკან გადავაწევით. ერთ-ერთი პრეცედენტია, რომ რუსები გადავიდნენ უკან. რამდენიმე თვის შემდეგ, ცხელი სტადიის დამთავრების შემდეგ. შემდეგ ტერაქტებს გვიწყობდნენ, ეს ამერიკის ადმინისტრაციის ჩარევით შევაწყვეტიეთ. მაგრამ ახლა საქართველოს უბატრონოთ არის. რატო არ ხდებოდა მიწის გადაწყვეტი? ყველგან გვეყენა სპეცრაზმები. კარგად აღჭურვილი და არ მოხდებოდა არც ტატუნაშვილის ისტორია, არ მოხდებოდა არც ოთხოზორიას ისტორია. ჩვენი მთავრობა რო ყოფილიყო. რა სიტყვით კოცევით გდებენ თავს პოპულისტურ დაპირების გაცემაში არგუმენტად კი პრეზიდენტის შეზღუდული უფლებამოსილება. პრეზიდენტის ხელისუფლების შესვლასთან ერთად საქართველოს შეიცვალა მთელი ხელისუფლება. ეს თვითონ ივანიშვილმა გადაწყვეტა. შეიძლება ეთქვა, რომ იყოს ჯანდაბას წაიღონ პრეზიდენტობა და რა მოხდა. ხო ადრე ხო გვატყუებდა ოპოზიციამ წაიღოს. ეხლა თქვა, რომ თუ ეს არჩევნები წავაგეთ, ჩვენ დედა არ გვყავს ესე ვიქნებით. ნუ
თუ არჩევნები წააგეს, მაშინ ისინი აღარ იქნებიან. ეგ არის და ეგ. და მოვა ახალი ხელისუფლება, ახალი პროფესიონალი კადრები დაკომპლექტება, რომელიც საქართველოს ბიუჯეტს გაზრდით რამდენჯერ და ფული იქნება. საქართველოს მოღალატე შოუ ბიზნესის წარმომადგენლებს რას იტყვით? არაფერს არ ვიტყვი. ზოგი ისე მღერეს, ზოგი ასე მღერეს. ფული ჯოჯოხეთს ანათებს. მომღერლებს ბევრს შეა და მესმის რომ შეიძლება ეს, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ვიღაც უმღერით ასევე ქართველი გმირის სამხედროების ხააგაში ციხეში ჩასმას. რა იშოვე რო არ პასუხობ ეგეც თუ ძმაკაცობა დავიწყე მალე ვიღა თაზო ბარსელონა თაზო რა გიცნობ შენ მიცნობ ძმაო მაგრამ არაფერი არ მიშოვია სწორედ იმიტომ განვითარა საქართველო რომ მე არაფერი არ მიშოვია არაფერიც არ მიშოვია იყო პერიოდები ჩემ ცხოვრებაში როცა ძალიან გაგვიჭირდასავით და აი ჰა დედამისი ეხმარება ნახე რა ვის ატყუებს ეგუბედური და ჩემი არის იმ უნივერსიტეტის პრეზიდენტი თავის მეგობართან ერთად მანანას სანოძესთან ძალიან კაი ქალი ასევე რომელიც მე კი არ შევქმნი 90-იან წლებში შექმნეს 90-იან წლებში საქართველოს უნივერსიტეტი მე არ შევქმნი შემდეგ გაიღეს ამერიკული კრედიტი და უფასოდ არ მიუღიათ მიწა ივანიშვილის განსხვავებით ტყუილებს როგორ უცელებდნენ გადაიხადეს ფული მიწაში საბაზრო ღირებულება და გააკეთეს უნივერსიტეტი დედაჩემს დღეს მართლა აქვს და ძალიან აქტიურია დედაჩემი გუშინ ქონდა დაბადების დღე და სამწუხაროდ ვერ ჩავთვალე მის დაბადების დღეზე აქ და ბიოლოგიაზე აქ ვერ თვითონაც ჩამოვიდეს და მოდროს საქმეს აკეთებს რამდენიმე ადგილზე კითხავს ლექციებს და არაფერი გასაკვირი არ არის იმაში რომ ესე აღმოჩნდა ხო და რა ვქნა დამცინეთ ეხლა და იძახეთ ვაი შენ პატრონს ვის ატყვებ ჰა დედაჩემი ეხმარება მე არ მჭირდება ეხლა მაინდა დედაჩემის დახმარება მე თვითონ კითხავ ლექციებს სპიკერთა აკადემიაში გვაქვს სხვადასხვა საშუალებები ასევე პერიოდულად სხვა რაღაცეებს და შემოსავლის მიღების ლეგალურად მაგრამ მაგალითად ჩემ შვილებისთვის და ჩემი ეხმარება და ეს რომ ჩემ შვილების მე არ მიხდება დახმარება ჩემ ოჯახზე იქ რომელიც საქართველოშია სანდრაზე და ბავშვი ესეც თუმცა სანდრას თავის შემოსავლები აქვს სხვა სოფლიოს ჯადავის ორგანიზაციიდან პერიოდულად შეკვეთები მოდის აი ეს არის და ეს აი ეს არის ჩვენი ქონება გამჭირველი ეს არის ჩვენი შემოსავალი ეხლა კიდე დამცინეთ კიდე იდიოტად გამომაცხადეთ კიდე ამას გამაცხადეთ ჰა რა თქმა უნდა ეხლა მე ვინ დამაკეტებდა სვეტიცხოვს მილიარდერმა შეიძლება დახუროს ხო აბა როგორ მე არც მოვინდოებდი მე მყოფლის ჩემი მოგზალებული ცხოვრების წესი მე მინდა რომ ქვეყანა შეიცვა მაგრამ მე თქვენთან ერთად შევცვლი ქვეყანას ბანკის შესახებ რას იტყვით? ყველაზე ახლო ჩემი მეგობარი, ჩემ ახალგაზრდობაში, ხმობაში, სტუდენტობაში იყო კაკო მახაური. ომალოდან, ბანკის ომალოდან. იმდენი სიკეთე მახსოვს კაკოდან. და ისდენად კარგი ხალხი ცხოვრობს ბანკში. აი ხა რო უყურებ მაჩალიკაშვილს, დღეს გამოვიდა მისი ბებია დაღუპულის თამერლანის ბებია. რა ღირსეული ქალი იყო პროკურატურასთან მიტინგზე. ეს ხალხი ხო მომიტინგე ხალხი არ არის რა. ძალიან შრომელი კაი ხალხია. მაჩალიკაშვილის მამა რა ღირსეული კაცი არის რა. და სუკაკო მახსენდება. და პაკის ხეობაში მაგრამ მოვიგეთ არჩევნებს ხო ჩურს და ეხლა კიდე მეტად მოვიგეთ. სოფლიოს სამყარო უნივერსიტეტში ვინ ჩააბარეს სტუდენტები უნდა დაფინანსოს თუ არა კი ჩემი მთავრობის დროს 50 საუკეთესო უნივერსიტეტში ვინც აბარებდა სტუდენტები ყველა იღებდა თვითონ სახელმწიფო დაფინანსებას და ეს გაგრძელდება. დაუბრუნოთ ამერიკული მასწავლებლის პროგრამას 3000 ამერიკული მასწავლებელი ჩამოდიოდა წელიწადში ყველა ქართული ახალგაზრდა უნდა ლაპარაკობს ინგლისურად ქართული საჰაერო ძალების აღდგენაზე რას ფიქრობთ კი მე თვითონ მიფრენია სულ 25-ებზე ქართულ საბრძოლო მოიერიში ვერტმფრენებით რომელიც კუჩმას გამოვართვი ჩემთვის ავიაციის ყოლა ქვეყნის პრესტიჟის საკითხია გიორგი კაკალაშვილი დაუპასუხო და ავიაცია გაანადგურეს ამათ ავიაცია რო გაქვს სხვა კლასის ქვეყანა ხარ რა და ჩვენ ავიაციას აუცილებლად დავდით სხვა შორის მართლა შემდეგი შოდვა ხალხ შემოსავლის იმედი ქონდა ფაროსანამ განადგურა ყველაფერი ფაროსანამ შეგნებულად ფაროსანა ვის შემოიყვანეს საქართველოში ხა მაგას თავს ვერ დავდებ მაგრამ საერთოდ დაემთხვა რომ 60 მილიონი გამოყოს თვითონ ფაროსანაცა საბრძოლოდ და არაფერი არ გაკეთდა მიწები გაიაფთა ხალხმა ბოლო ფული ჩადო ჩემ მეგობარმა მაგალითად თბილისში გაყიდა მანქანა და ბინა დააგირავა თხილი გააშინა გურიაში და ყველაფერი დაკარგა
დაზღვა არა. კრედიტი ნორმალური პროცენტ არა. და ეხა მისი მიწაღებს კაპიკი და ივანიშვილი აპირებს მარიხუანას გაშენებას. როგორც კი ღმერთ მარკას არ შემოიგდოს, მოვა თელა მიწებს ჯიბეში ჩაიდებს და გააშენებს მარიხუანას. აი ეს რაც ელოდება საქართველოს და ეხა მოდით ნუ მოვიტყვევთ თავს მათ შორის იგივე ძალიან ღირსეულ იმ სასულიერო მოღვაწეებს მინდა მიმართო ვინც დაბლოკა საზოგადოებასთან მარიხუანის საკითხი რომ ეს ივანიშო მართლა ჭკუა ისწავლა და მართლა გაიტანა აი ჩვენ საპატრიარქოს გაუწია ანგარიში მეტი საქმე არ აქვს საპატრიარქოს გაუწიოს ანგარიში როგორც კი დაიგულებს თავს რომ უსაფრთხოდ არის ახლა ხო ვისწავლეთ ეს კაცი როგორ იქცევა ხო რა ბერკეტები აქვს საერთაშორისო ასპარეზს თუ მოღალატე სალონი გამარჯვა არანაირი საქართველოს მაშინ აღიარებს სოფლიო საქართველოს ტერიტორიების გამოყოფას ჩვენს სამხედროების გმირებს გაასამართლებენ საერთაშორისო სასამართლოში არანაირი ეს არის თქვენი გადასაწყვეტი თუ თქვენ გინდათ რომ ქართული სამხედროები გასაჯერს გამზე თუ თქვენ გინდათ რომ აფხაზეთ და ეგრეთ წოდებული სამხედროს თელმა სოფლიმ აღიაროთ მაშინ ან სახში დარჩით ან მიეცეთ მას სალონის მე არ გინდა ენის მოჭრება აღარ მჭირდება რა თქვენ უნდა იცოდეთ რაზე აწერთ ხელს და ნუ არ დავიწყოთ იქა ის კი მაგრამ ნაციონალების გვეშინო ვისი გეშინია გიორგი ვაშაძის გეშინიათ გია ვაშაძის გეშინიათ მე გეუბნებით რომ თავრობაში არ მოდიოთ თუ ჩემი გეშინიათ თუმცა არაფერს აშიმერო მაგრამ თუ იმის გეშინიათ თაკო ჩარკვიანის თუ არმაზ ახვლედიანის თუ მურმან დუმბაძის თუ მედია ვასაძის თუ ეს რა ქვია ნიკოლოზ ვაშაკიძის თუ უამრავი სხვა ვინ ჩამოთვალ რომლის ერთის გეშინიათ და ამის გამო უნდა ჩააბაროთ საქართველოს წრეებს ივანიშვილს ეშინია ეს ამდენი თანხები რაც ჩადო საქართველოში რომ დაკარგავს რა თანხები ჩადო ივანიშვილმა თანხები ამოიღო საქართველოს ეს გეშლება ყველაზე მეტად რა საქართველოს თანხები ჩადო ივანიშვილმა წაიღო ერთლარად უამრავი ქონებები ივანიშვილი უფასოდ მოიხმარა ელექტროენერგია ბიტკოინების ქარხანაში ივანიშვილმა დაითრია მრავალი ასეული ათეული ჰექტარი სამეგრელოში მაგათაც ლაზიკის პროექტი პრაქტიკულად მოკლა, მაგრამ იქ გარშემო მიწები შეისყიდა ნელ-ნელა ხაზარაძესთან ერთად რაღაცას ვითომ აკეთებს სინამდვილეში მის მიწების ღირებულებას წევს მაღლა. და ხალხს რა ამით? ივანიშვილმა არაფერი არ ჩადო, ივანიშვილმა ამოიღო და ივანიშვილი როგორც კი მოშორდება თავის მარწუხებით საქართველოს ეკონომიკა წინ წავა, იმიტომ რომ ამ კაცის ჯიბეში შეწყდება ფულის გადაკაჩვა. მეგობრებო, ეს ყველაფერი ძალიან მარტივია. ხალხის თემაზე დაწვრილებით განვმარტეთ ხალხს რა გადადით ჩემ ვიდეოს დასყიში ყველაფერი განვმარტე ხაგას და ყველაფერი არის იქა ხაგის სასამართლოს ხელოვნურად მათ მოახდინეს პროვოცირება გამოძიების დაწყების ეს გააკეთა პირადად წულუკიანმა ივანიშვილის დავალებით და ივანიშვილმა ეჭვმა რუსების დავალებით რუსები მეორე მხრიდანაც მუშაობენ ამ სასამართლოზე და უნდა თქვა ეს ხო ჩვენ არ ვასამართლებთ კაცო ხაგას სამართლებს სინამდვილეში ხა თუ ყველა ჩვენებას მიცემ ტყუილს თუ სიცრუეებს მოუყვები, თუ ქვეყანა ამის მომხრეა და თუ პრეზიდენტი ქვეყნის იძახის, რომ ჩვენ დავბომბეთ საკუთარი მოსახლეობა, რატო არ გაგასამართლებენ რო? ბოლოს მაინც წააგებენ იმ პროცესებს, იმიტომ რომ ეხლა მართლა ქვეყანა ჩარით კი არა დახურული, სერიოზული საერთაშორისო სამართლო, მაგრამ ეს იქნება 2-3 წლიანი ჩვენი სამხედროების დატყვევება, ხაგაში გადაყვანა, იქ და ბოლოს მაინც მოვიგებთ ამ პროცესებს. მართლა სამართალი ხო არსებობს, ბოლოს ყველაფერი გაირკვა, მაგრამ ამასობაში ივანიშვილი გაინაღდებს ყველაფერს. და საქართველოს მოაჯდება ბოლომდე. აი ამისთვის კეთდება ეს ყველაფერი. და მე სხვა შორის მინდა ასევე უთხრა იმ საერთაშორისო ისედაც გვაქვს კონტაქტები, რომ ძალიან ფრთხილად მოეკიდონ ამ პოლიტიკურ კონტექსტს, იმიტომ რომ სამართლებრივი თემების манипуляცია ხდება ძალიან ცუდად საქართველოს პრორუსული მთავრობის მიერ მათი პოლიტიკური მიზნებისთვის. ჩვენ არა ვართ საერთაშორისო მექანიზმის წინააღმდეგ, ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლობთ საერთაშორისო მექანიზმებთან, საქართველოს როგორც ქვეყანა მე ყოველთვის ხარდამჭერი ვიყავი საერთაშორისო მექანიზმით, ეხლა ხდება ბოროტად გამოყენება ამ ინსტრუმენტის. მე მჯერა რომ ისე ქვეყანა ისგივე შეცდომები არ დაუშვით, მეგობრებო, ვინც არაფერს არ აკეთებს ეხლა ის შეცდომები, ნუ აი მიმაროთ ამას მანტრასავით. არაფერი არ აკეთება, უშვებენ შეცდომებს. და უშვებენ შეცდომებს, როცა რამე საქმე ეკეთება. იტყვია, არა მიშა და აჩვენებენ ხალხის ცემა უბედურება. არა მიშა კი არა, არა მიშავს. და არა მიშა კი არა, არა მონობას. სვეტი ცხოვე რო დაგიკეტათ. თავზე რო მოისაქმა ქართული ხალხის. მილიარდობით ლარი რო გადაკაჩა თავის ჯიბეში. შემოტრიალდა და ისევ გაშინეთ მიშად. რითი გაშინეთ? ბიუჯეტის 11ჯერ გაზდით, როცა მაძროს ბიუჯეტი 8% შემცირდა. ეკონომიკის 4ჯერ გაზდით, როცა მიზროს პრაქტიკულად არ გაზდიდა დოლარებში. რითი გაშინებთ? საბანკო დავალიანების 8ჯერ გაზდით, რაც მოხდა ივანიშვილის დროს.
რითი გაშინებთ? იმითი გაშინებთ, რომ 750.000 ადამიანმა დატოვა დამატებით საქართველოს, მაშინ როცა ჩემ დროს ოპოზიციურ სამიგრაციო ბალანსი იყო 9-დან 7 წლის განმავლობაში. რითი გაშინებთ, რომ კორუფცია გავანადგურეთ და კრიმინალი ამოძირგოთ? კი, სხვა დრო იყო ხალხო. ხალხს ქუჩაში ხოცავდა, მიშა ხოცავდა, მიშა კი არ ხოცავდა, კრიმინალები ხოცავდნენ, როგორც გორის კრიმინალმა პედოფილმა მოკლა და ჩვენ მოგვიხდა მკაცრი ზომების მიღება. ის სხვა კონტექსტი იყო. ეხა აღარ არის ეს კონტექსტი. ის სხვა სიტუაცია იყო და სახელმწიფო ინსტიტუტი სახელმწიფო იყო ძალიან ახალგაზრდა 7 ნოემბერს რო ვიძახით, იმდენად გამოუცდელი იყო ქართული სახელმწიფო. და ამ ხელა მონსტრი გვიპირისპირდა რუსეთი და სახელმწიფო გატრიალების ხარჯი ცალხრივ და მეორე ხრივ ხალხი იყო ყოფილი გულწრფელად. და სწორი იყო თავის პროტესტის გამოხატვაში. ხა იქ მეორე ხარეს მაშინ იდგა, მაგრამ ოთო კახიძე, ნიკა მელია. დემონსტრატების ხარეს იქ არმაზახვლედიანი თუ მურმან დუმბაძე, პატა დავითაე, ყველა ის ხალხი ვინც აქეთ ხარეს არის. ხა ლევან ბერძენიშვილი ძალიან თამარ კორძაია რა მაგარი გოგო არის ახალგაზრდა ლიდერი, ნუ ახალგაზრდა ენერგიული ლიდერი რესპუბლიკელების. აი თამარ კორძაიასთან ადამიანები მოვიდეს თავრობაში. და უამრავი სხვა სამნიძე და სხვა ადამიანი მიცით და მართლა ის არის ხა იგივე მე ლევანმა დათომ უნდა გავიწიოთ ბერძენიშვილის გულისხმობით წინ გამოუშვათ სამნიძე, კორძაია, არმაზახვლედიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გიორგი ვაშაძე, პატა მანჯგალაძე, უამრავი სხვა ადამიანია ძალიან საინტერესო. ონკოლოგიური დაავადების ბავშვებისთვის თუ გაქვთ რამე გეგმა? კი, მაქვს გეგმა და ძალიან მაგარი გეგმები აქვს ამაზე ყოველთვის. არ შეიძლება ძვლის ტვინის განანეგვის არ ქონის გამო ბავშვი ხდებოდეს, ან საერთოდ ხდებოდეს რამე ისე. ყველა, აი აქ მათ შემთხვევაში სხვა შორის უნდა ვისწავლოთ ბელარუსისგან. ბელარუსში ეს ყველაფერი ყველა საკითხი გადაწყვეტია. ხო, რეჟიმი არ მოგწევს, ხო? ვიღაცებს არ მოწევს, ნუ გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ ძალიან მაგრა გადაწყვეტეს ეს საკითხი. არ შეიძლება იყოს ერთ დაავადება მაინც, რასაც საქართველოში არ მკურნალობენ. და უცხოეთში და მე უცხოეთში ფული არ არის რომ გავაგზავნოთ. ყველა მაია კალანდია, მიესალმე მაიას, ძალიან ჩვენ მაგარ ადამიანს სამეგრელოდან, ზუგდიდიდან. ყველაზე მაგარი სლოგანი დაკარგული დროის რევანშიზმი. საბოლოოდ უნდა დავიწყოთ ყველანი დაპირისპირება. კი, ჩვენ ყველანი ქართველები ვართ. ის ხალხი ვინც საქართველოს სამხედროებს ასამართლებს ჰაგაში ჩემთვის ქართველია. დანარჩენ ყველა ქართველები ვართ. მიუხედავად პარტიისა, მინდა ყველაფრისა ჩვენ უნდა რევანში ავიღოთ იმით, რომ გავაგზავნოთ სწრაფი განვითარება და თავისი სასახლის ფანჯიდან იყურო სესიაში და გასცეს ბოღმით, რომ საქართველოს სწრაფად ვითარდება, რაც მათ ვერ შეძლეს. ეს იქნება მათთვის დაჟა და არასახლის ჩამოთმევა რა. საბოლოო ჯამში ისეთ ეკონომიკას შექმნით, სადაც ყველა აიშენებს, ეს ახალს ვერა, მაგრამ ნორმალურ ბინას, ნორმალურ სახლს, ნორმალურად ასწავლის ბავშვებს, ნორმალურად ჯანმრთელობას ექნება ქვეყანას. აღარ მოუხდება წასვლა ქვეყანაში დაბრუნდებიან ემიგრანტები. და ეს არის და ეს იპოთეკის კრედიტი შემცირდება ორჯერ იმ გეგმით, რომელიც ჩვენ გვაქვს. კიდე რამდენიმე კითხვა, ჩვენ ემიგრანტები დაბრუნდეთ ქვეყანაში აუცილებლად. თქვენ ხო იცით რამდენი დაბრუნდეთ ჩემ დროს. ბევრი ვიდეოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში პოზიტიური მიგრაცია აუცილებლად დაბრუნდეთ. რამდენად რეალურია პრეზიდენტის დაპირებების, სრულად რეალურია, იმიტომ ამ დაპირებების უკან დგას უზარმაზარი კოალიცია, გავარ მე, დგას დიდი გამოცდილება და დგას დაუუკებელი წყურვილი საქართველოს უკეთესობისკენ შეცვლის და უანგარობა. ჩვენ მეორე ტურს აუცილებლად მოვიგებთ. აუცილებლად მოვიგებთ. ივანიშვილი უკვე წაგებული აქვს. ძალიან დიდი მადლობა. ქართველი ხალხი არის ნამდვილი გამარჯვებული პირველი ტურის. და ქართველი ხალხი გაიმარჯვებს აუცილებლად მეორე ტურშიც. ყველაფერი კარგად იქნება. მოკლედ ესე რა ქვია, ბევრი სხვა კითხვა არის, შემდეგ ჯერზე მეგობრებო, მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ, ჩაერთო თითქმის მთლიანი პერიოდი ერთდროულად ვიყურებდა 4000 ადამიანი, რაც მაღალი შედეგია ძალიან. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ორგანიზებულები ვართ, მოწოდების სიმაღლეზე ვართ, ვემზადებით და კიდე მინდა გითხრათ, ამ პეიჯის გაუქმებას უნდათ რუსებს. რუსი ჰაკერები ყავთ ამათ მეგონი დაქირავებული კი არა, მეგონი იმ ჰაკერებს ყავთ ესენი დაქირავებული. კოდსების დასაცინი ოფიციალურ სააგენტო წაშალეს და კიდე რამდენიმე ანტივანიშვილი გვერდით, ჩემ გვერდის წაშლას ცდილობდი რამდენჯერმე არ გამოვიდეთ, მაგრამ შემოვიდეთ, ჩემი ელექტრონული პოსტა უბრალოდ დამინგრიეს. და ჩვენ ჩამოვიყვანეთ, მათ ყავთ რუსები და ჩვენ ჩამოვიყვანეთ ესტონელი ექსპერტების ჯგუფი, ეს ერიკ კროსი არის, ესტონეთის კონდაზვერის ყოფილი ხელმძღვანელი, ერთ-ერთი ჩვენი ძველი მეგობარი, მან ჩამოვიყვანეთ ძალიან ჭკვიანი ესტონური ჯგუფი და ესე რო იგონებენ რუსები ყავთ. რუსები კი არა, ის შკლაროვიც ერთ-ერთი იყო ამ ჯგუფში, რომელიც რუსების წინააღმდეგ მუშაობდა, მაგრამ ძირითადად იყვნენ ესტონელები და ამერიკელი გოგონა ძალიან ჭკვიანი კრისტინა პუშა. და ესენი
მუშაობენ ამ რუსული ჩარევის განეინტეგრირებას ჩვენ არჩევნებში, მათ შორის კიბერსფეროში. ასე რომ ის რომ თქვენ მიყურებთ, ასევე ესტონელი და სხვა მეგობრების დამსახურება, დიდი მადლობა მათ. და ეხლა ყველანი გადავერთოთ ალბათ კურიერზე რუსთავი 2-ზე არა. მეც გადავერთები, ასე რომ კურიერი გვაქვს საყურებელი. ყველაფერი კარგად იქნება ჩემი აზრით და წინ გამარჯვებისკენ. მომავალ შეხვედრამდე.